მეორე. ეგრევე მივაყოლეთ. დავიწყოთ. შემდეგი ჯერ გამარჯობათ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა მეორე კიკინაზე, რა გადავეკიდე ამ კიკინას მეორე ნაწილზე. ნაწილი ორი დააწერა. ნაწილი ორი. და იქაც გავაფრთხილეთ, რომ პირველი ნაწილი მოწონიათ. ჯერ პირველ ნაწილს უყურეთ. პირველი ნაწილი იმიტომ რომ იქ უფრო კოშმარობა იყო. ნახოთ, არა, უფრო სწორად აქ უკვე მიჩვეული იქნება. ხო, აი ეგ უნდა მეთქვა. ანუ პირველი იყო დატესტვა როგორ გამიკეთა და როგორ აი, ასე ჭიმავდა. თავი მიხურს მარცხენა ისა ნახევარსფერო აღარა მაქვს. მარცხენა ფლანგი. მარცხენა ფლანგი აღარა მაქვს. აი მაგის გარეშე მაქვს სამკუთხედს. წეღანდელის არ იყოს, ვერ აუ კი, მაგრამ ეს პუწი გაიჩნდება მეტად. პუწი არა, პუწი რა ეხლა სწორი რჩები მე მაგალითად, რომ სწორად წავიდეს უფრო მეტ. აჰა, კაი. ბოლო-ბოლო რამდენი ეს ჩემი აზრია. აუ ძალიან ხმაურიანი მანქანები დადიან რა. ჭირი ეცეთ. არა, ჯანი დაეწე. ჯანი, ეგ ჯობია. ჩემი არის რატომღაც ჭირი ეცეთ. ეგ ვინ გასწავლა? ჩემი. რაღაცა ვერ აჭიმავ. ეხლა ნახე ისეთი ეხლა დავიწყებ. ეხლა ისეთი წვრილი უჭირავ. აი ეგ რო გაწიოს ეგ უნდა ამომაწყვიტოს ძვირფესვიანა. გაგსუნდი? ისე შემიხორცდა ხალხმა უკან სადღაცას. გოგო წეღან ესე მეჭირა, გადაღმერთილი ვიყავი? და შენ გინდა რომ აი ამ მიდგომით სალონში იმუშაო? ჰა? მაშინ უნდა შვილო დააბა. ეხლა ხალხი აზვიადებს სხვათა შორის გენაცვლე. ხალხი მე ვარ? ხალხში ითვლება. კაი, აბა მე ანუ მაშინ კლიენტი უნდა დააბა. ხო. ხო და ემას არ ვიცი, შტატივივით გაუკეთო თავი, ხან სადმე მიუბა, ხან სადმე გადაწი. გალო დაიძე წუთი, მართლა კი შენ შემიხორცე. მე როგორ აბზუიან მაღლა. მიდი ჰა გააგრძელე. ჰა. აი, დაგჭყანა, მხედავ. კამერა რისთვის ადგა სპეციალურად? მაგრამ ამას გადავახვევ, გადმოვახვევ, დავაკვირდები ჩვენს მიმიკებს. რადგან მექცევი? როცა იქნება ხო გნახავ. როცა იქნება ხო გნახავ. დედას გეცები წნევის წამალი უნდა დავლიო. კაპლი, კაპლი. იმიტომ რომ თავი ამტკი, კეფა ამტკივდა, ყველაფერი ამტკივდა. ეხლა რო დაწვე. ჰა, საწოლი, საწოლი, საწოლი. გოგო, ხვალამდე კარგად მექნება ეს თმები ზეგამდე ვაფშე ორშაბათამდე. ორშაბათამდე რა მაქვთ? ნუ კარგად თუ მოუარე. და კი რო დავისხა. რო ესა ორშაბათს ის და თევზებში ესე ვწავიდე. ლაკი თუ გაქვს ახლა ვერ დაგასხოლდი. არ მინდა ქა რომ გამიხმება მერე. და სავანი გავხდება ახლიდან. ახლა ეგ იცი რატო უნდა დავშლი ამას? რატო? არ გამო. იმიტომ რომ თავი არ გამიჭირა. მარტივ. ჩემი ბრალია ამდენი ხანია კისერი გადადაძღული მაქვს და ეხლა არ აი მე. ვა ფეხი. შვილო ხელი მომკიდე. You're studying. ორი მინუტე რა. ონი მინუტე. მე მგონი ისინი უკვე დასახიჩრებულები არიან. მაღლა არ ვიცი რაღაცებს ანგრევენ. აი მე მაღლა მაქვს მაგარი დასალაგებელი ხალხ. წეღან ვთქვი რა წეღანდელ ვიდეოს გიფსოსაკრავიან მე. ხო. მაგრამ მიხარია ძვირფასად დავალაგებთ, არა კაია დაბანილი რო ვარ, ეგ შევუვარდები ამ. აი მეორე თული. იხ. უეჭველი. და მერე ხელს ახლიდან მოგიწევს და მერე კატო არ არა, ბენდენას წავიკრავ, რომ კატოს ისა ნაწნავები არ გამჭვირდა. ბენდენა რა, აი რამე ის შეიხვეთ, მაგრამ რა ვიცი. ბენდენები მე აი თავზე წაიკრა რა. ხო რა, აი მთლიანად. ნეტა სადა მაქვს მის მე რო ვიყიდე ნინო. ხო არ იცი? არ ვიცი, მაგრამ შენ რო თემოდან გამომიწერე ივანესთვის ეგენი მაქვს და მაგერებს მომეცა. ხო ერთ ცალი მომეცი მერე წავიკრავ. თუ თავზე დამრჩა შვილო და რამდენი გასამტვერი დამრჩა, კი ბატონო. რო ისეთ სახით აკეთებს, რომ ესე იგი ბუზების შემოსევაა. დაბლაც ვერ მიხედები, ხალხ ტელეფონი სადიდო. აი. დე, აქ შენთან. ხარ. ეხლა ძერა ჩემს როგორ გაუხარდება? რას? ეს ვიდეო რო ნახოს შენ ეწამება. რა? ვაი. აი ორშაბათს მივიდე იქ, ვაიმე. გავიგე. ეს ვინმეს? რომელი საათია? დახმარებას 4 დაიწყო, ეხა 5-ებს აწყობს ან რაღაცას. მოდი დავლეკოთ. შენ ყველაფერი იცი და აქვს რო ინტერნეტი. მაბა მე ეხა როგორ გელაპარაკა. აა. არა, ინტერნეტზე დავლეკა, არა. მაშინ. აბა. ფოტო ჩავაგდე. არ გადის. ე, არა, ჯენ დაიწყოს. სხვა შორის იქ არც იჭერს იმ ადგილას. გოგო, ესე იგი კისერი აღარა მაქვს. პირველ ესე უფრო არ მეტკინა. ეხლა გამაღდი ალბათ, იმდენი ხანი. ზედმაზის დედას გეფიცებით. ზეზე დღესა თვალი არ ამკეთებია და თვალი ამტკი და რაღაცნაირი შეგრძნება მაქვს და ეხლა გავიკეთებ. მაგრამ თვალი კი არა ხალხო, მე მგონი ზოგადად თავი მტკივა. თავი? და თავში რაც არის ყველაფერი ამტკივა. არა, იცი როგორ ეხლა თვალები ხო ისედაც გტკიოდა. და ეხლა თავი რო აგტკივდა და პირისპირ თვალები გადაგეჭიმა, უარესად აგტკივდა თვალები და თავიც დაიმატა. პრინციპში ახლა ვიღაც ვახამხამებ ვერც ერთს. ხო. ამტკივდებოდა, მაგრამ მე იქნებოდა. აი, სკამს ვეჭიდებით ჯერათ. და ეს აპირებს ამაზე უნდა ისწავლოს. ხო და მერე აპირებს სპეცსალონი გააკეთოს, რომ კლიენტი შევა თუ არა გადასკოჩოს და გადააფასოს, რომ არ გაექცეს. აბა იმას რა ვინ გაუჩერდება? ჯერ ეთერადას ცოტა. შენ 20 ლარი მოამზადე. რო იაფი ხარ, რა უბედური ის. ეხლა მე ცხოვრებაში რამდენიმე წნავიც მაქვს ესე დაწნული. კი. ეს ცალზე 20 ლარი? არა. მთლიანად? ხო. ანუ 11 არისო. იცი რატომ ესენი მეხალისება და შევუნდობ ხოლმე რა ხალხს. ანუ უკლებ, შეუნდობ რა არის ქალო. შევუნდობ რა. ეგიდუნაშვილი ხარ? ქეთი ეგიდუნაშვილი ხარ, გუშინ ყველა გვაკურთხა, ყველანი მუხლებზე ვიდექი, ძლივს დავტეკი. ხო. რავი, TikTok-ს ავსქროლებ ყავს და ის რავი. რო ავსქროლე, აბა თქვენაო ისეო დაგვლოცა, სულ ეგ მუხლებს დავეცი. აი ქეთის ძალიან ნაკრია მე მგონი. ძალიან. რა არის კატო? რამე დაკარგე შვილო, მაგრამ? გავჭიმე. გავჭიმეო. აი, ნინო. მოკიდე ხელი. ხელს ხო არ გიშლით შვილო? მე ის წამი და წუთი დაიწვეს, როცა მე იმას შევთავაზე, რომ და ისა მეთქი, იცი როგორ გამიხარდა? ისა ქერი მეთქი, რა ქვია, რა წნავი გამიკეთები. ერთხელაც ვაწამე რა თქმა უნდა. აუ ერთხელ პატარა რო იყავით, მე ვის დავარცხნა, არ გიყვარდა ხოლმე. აი საშილად არ გიყვარდა და ხო, აწეწილ-დაწეწილი ჰქონდა და აი კვირა გადიოდა ისე ბანდა თუ რასაც შვებოდა. მე კი ხელს არ ადებინებდა და ერთხელ მიველი მე. მე გიაკეთებდა რაღაცას და თმა როგორ ქონდა, იცი, აი ნაბადი რო დათელო. აი არ ვიცი, არ ვამეტებ, არ ვაზვიადებ, აი მთლიანი ერთი დრედი ჰქონდა. დრედები ხო იცით რაც არის? აბა სადაა? აი ეგ ჰქონდა მთლიანი. აი დავსვი, მე უთხარი, შენი ხმა არ გავიგო. მე მგონი ეგ აქვს ბავშვს დამახსოვრებული. ისე კარგად გავ. რო რამეა უფრო გაგიჭიმავ და ანუ რო გახსენდება უფრო მაგრამ აგიტო გიჭერა. ეს მომწონს ეს უყურე შენც ეგ მიკეთებ ხოლმე. ცოტა დიდი მომეცი კომბოსტოს გესვრი. აი ესეც მაგალითად. ეს ისა მაქვს ის კომბოსტი რა ქვია კორეელები რო აკეთებენ. ან სალათის ფოთოლია? ხო, სალათის ფოთოლია. ფრი და ეს რა. აი ესეთი რაღაცები აქვს. და არ თამაშობ. ესენი იყოს ნინო ამაღამ მასაჟებს გამიკეთებ ხოლმე. არა. მეც. არა ეგ არა, ის მეორე არის. მე ეს მომეწონა, აუ ძალიან მაგარია ბეჭებზე, ხერხემალზე. აუ ეგ მეც მინდა ხოლმე, მაგრამ აი მეც გაგიკეთებ. მანახე. ეხლა შეიძლება ჩამეძინოს. მე კარგია შვილო, რომ მიკეთე ცოტა აქეთ აჭიმულობაზე გადამატა. ეხა ამეწეწება. და მერე მეტყვი ახლა გავაკეთებ. არ მეწეწება, არა, არა. ეცე ვნახო რამდენი წუთია. აი ხელს იმიტომ რომ აქ ჩანს საათი და დიდი დრო რო არ გაგვეპაროს. რამდენია? 10 წუთი. აა, დიახ. დაახლოებით რამდენიმე წამი აკლია. ესე იგი 10 წუთია მაწამებს. და წინა ვიდეო 20 წუთი იყო. ამას უფრო მალე ვრჩები. რატო? აა, მაშინ დაგვარცხნა კიდევ. ხო, დამოვარცხნე და იმიტომ. დიდი ხანი გავიდა. ისეთი ქონდა, ეხლა შენა ქონდა დრედები. შეიძლება პირდაპირ ეთერში პირველად ნახოთ როგორ ასცემს მამიდა ძმისშვილს. წიხლის ქვეშ. თუ პირიქით. ეხლა პირიქით. რაიმე? რამე დიდი და მძიმე მომეცი შვილო რომ ეხლა პირიქით, მაგრამ ვიდეოს მერე უკვე. ხო, აი ვიდეოს რო გავთიშავთ, ესე დაგეფრთებებით. კარგად. რაღაცა როგორც კი გაითიშება და მოდი კატო აქ. რო შეხედავ, ეგეც აღარ იქნება. ცოტაც. აი მე არ ვაზვიადებ ხალხო. დაიმახსოვრეთ, ვინც ამ ვიდეოს უყურებთ და ცხოვრებაში გადაწყვეტავთ, რომ სალონში უნდა მიხვიდეთ, სადაც ეს იმუშავებს ოდესმე. არ მიხვიდეთ. ანუ მთარსავ. არ მიხვიდეთ ხალხო. ან გამოსაცდელი. გაგიჭერ, ისე გაგიჭერ, რომ გეფიცები ემდანით მოგკლა. შახჭირხავ. ან ისე გამოსაცდელი ვადით მეზობელი დასვით ცოტა ხანი და აი სული მტკივა, სული აი გაქცევას ალამობს. ეხლა უკვე მივაჩვენე და სწრაფად ვშვები. ხო, სწრაფად მაგლეჭა. ხო, რომ გოგო, ბავშვებსაც ესე უკეთებ ხოლმე, მართლა თუ დედა შენმა დაგავალა. შენ განაძიეთავი კაცო. მოგეშინის. ამ ვიდეოს მერე ჩემ გზას დაურეკეთ ეს როგორ იქნება. მოიკითხეთ. ყინულებს დამადგეს ალბათ იმ წამში. ეგრევე. თვალი მარჯვენაში უნდა დაგარტყა. წავიდა მეორე გიფსო. მეორე არა მესამე. თავწინ. მორჩი აღება? კი. всё? ერთ გავდივართ ხალხო, ბოლოშია კი რა კარგია. თავი. მაგ ისე მაგ თავი გაბუჟებული რომ ეგ მაგას ვეღარ ავგრძნობ. აი და ეხლა ძალიან დაგაწიწყა ეს. აგდული ქონდა. ხო რა, ეს გამაყუჩებელივით გამიკეთა ეს გაწიწყნა და გაჭიმუები. ხო და ჯობია რომ ხუთმეტს მოვიდეს მაგისთვის. აჰა. არა, იდეალურად გაკეთებული, ეხლა რაც მართალია, ამ სიუხეშეს ალბათ დახვეწავს. გადავრჩი? ხო, დანდაბალ დახვეწავს ალბათ ხალხნო და რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ვიცი რომ სანამ ეს არ დამავიწყდება, მე ამას მეორე. თან ეხლა ვცდილობ რომ ეს თანაბრად გავაკეთო და თავი გასწორე. ვცდილობ რომ ეს რეზინები თანაბრად შევკრე. ანუ სწორ ხაზზე რო. ხო. ხო, რას ერჩი ანუ სულად არ არის, კარგად არის. აბა მოიტანე. და რა გაწერ რა. ფრთხილო. ქორწილია? აი იქნება ხალხსაც ძინავს, ანუ ეგ აი შუა დღე არის. უყვარს ხალხს ძილი. ის იმას მიქენი ერთი. ხო ხედავ ნერვები გაგაქვს შვილო არა? ნერვული მასტერი არ ვარ. რატო ფრჩხილებით არ ამოხველი? თემურაზ ფრჩხილები. აუ დავიძრე და კიდე ეს ეხლა კი ვერ გამიკეთებ. ფრჩხილებით კარგად კეთდება სხვა შორის. მაგრამ სადერ ჩემ თავს. და კარგად გაიკეთე? კარგად იყო ხაზი გაყოფილი ყველაფერი. რას ამბობ? ოთხშაბათს ხო ვარჩი სამსახური. ხუთშაბათიდან ვფიქრობ, დავიკრავ ფრჩხილებს, ქალივით ვიქნები მეთქი. ხუთშაბათს რა გავაკეთე? ბალახები რო ამოვგლიჯე ეზოდან ხელით. პარასკევს სიო. გუშინ იყო პარასკევი, ხო? რა გავაკეთე შვილო? ხო მოგეშვა ახლა. დღესაა დე პარასკევი. არა შვილო, გუშინ იყო პარასკევი. არა, თმები ხომ მოგეშვა? ხო, არა მართლა მომეშვა, მაგრამ ის გაწიწყნის პროცესი იყო ეხლა ის რო არ გამეწიწყნა, ეხლა გექნებოდა ძალიან ისე. აი ხარ მაგრამ ცემო ვერ გავიგებ ისე. იცი რა, ყოველ დღე უნდა გაინახლო ხოლმე, რაღაც. რა ყოველ დღე გოგო? კი ხდება დე? ლამაზად გაქვს. აბა, აჰა, აიღე ეხა ტელეფონი. მოიცადე? აჰა, ეგევე შეგიძლია შემოატრიალო. ეს გადაღებას აგრძელებს. არ გაგვარტეს ოღონდ შეგაძო გახარებას, აბა. კაია? კი. რა მაგრად ხარ? ოპერატორიც ვიშოვე. განვაწენა, ნაწილა. ჰა. აგი. ხო, მოკლედ შევთანხმდეთ საქორწინო ვარცხვილობაზე. ანუ მოbrunე, თუ წაველი ქორწილში გამიკეთებ შენ. ერთ 20 ლარსაც მაშინ მოგაგდებ რა, ჯერ ჩემ დაწესა. ეხლა კიდევ კაი ქალი ვითომ და ესე არ გიტყვი. როგორ? რომ უწყობს ხოლმე რაღაცა რა, ანუ აუ კევი რატო გადავაგდო? შვილო, აი სადღაცას დააგდო, მე მგონი და მოუტანია, აბა კევი აღლაჭუნა. მერე რა გადაავლე, წყალი მოდის. აი ეგ რო ეღლაჭუნები, აი მაღლა ეხა რო აი კატოს ეგ კევი ეღლაჭუნებინა და თათმა ისე გაეკეთებინა. სავარაუდოდ ფინგალით იქნებოდა. ეხლა რო გაგიშვა, ეგ ესე. ამე ეგ სულ მაქვს, შვილო ეგ გაშვერილები სულ მაქვს. ყველა საუბარი. ჩემს შენცა გაქვს, რა კარგია. აი ცოტა ეხლა. აი მე რა კარგია. ამ დაძაბული აი მიდი ხო, აი ეგ კარგია, მიდი რამე დიდი გადამატარე. აი მე ერთი ორი ეგეთი და აი ხო, აი ეს მოგიხსნა. ნახე, იმას რო გააკეთებ, რა ქვია სალონს თუ რაც არის. ეს ჩასვი. ეგ დაძაბულობას მოусმის. და კი, აი ნერვებზე რომ იმოქმედებ მთელი 15-20 წუთი რა. 15-20 წუთი კი არა, 35 წუთია ჩემ თავზე დაწეხარ. ხო და ისა. რო 10 ნაწნავს მე მოვუნდი 5 საათამდე. არა, ძალიან ნელი ხელი გაქვს მაშინ, რატო? შესვენებელით. თუ ეხა წამოწექი დაიძინე და არა. ისე საერთოდ შეიძლება და სამი საათი. არა, არ უნდა, რატო? ესე იგი 3 საათი რომ მოუნდი 10 ნაწნავს, ანუ გამოდის რომ საათში გააკეთე არ რა ვიცი. სამი. ნუ სამი და მესამედი. შევისვენე. აუ ფოტოებიც მქონდა. არა, ძალიან ისა. კარგად აკეთებ. ძალიან იდეალურად. ანუ ეხლა რას იზავ, ის არის დრო უნდა, კარგად რო გააკეთო დრო უნდა, მაგრამ ხელი მიგეჩვევა რა. უბრალოდ აი ის უბედური ვინც შენ დაგიჯდება. რომ ნაწნავებში გაიწაფო. აუ მეძინება რა. მე კიდე მეღუტუნება, ეს არ გეღუტუნება? რა მეღუტუნება, შვილო? დაჭირულობა მაქვს კუდუს უნიდან. აი სხვა რო გამიკეთოს უცებ, აი ძალიან მეგუტუნება. მოიტა. კატო, აი გამიდი. არა. გოგო, ესენი რატო გქონდა ისა რა ქვია სათამაშოებს? ეს კაი რაღაცა არის. აი ზემოთ ადი, ზემოთ. ეს რად გამოიტანეთ, რას აკეთებდით ეხა ამეებით? ამით მე რა სახეს ვიზილავდი და ხო, მაგ დროს დავევ. და ზოგჯერ იმას წავუშვა. აი მე რა კარგია ხა შეიძლება ეს უფრო კაია თუ ის? გოგო, ორივე კარგია სხვათა შორის. რამე ესეთი კიდე არა. ნინო, ეს აღარ ჩადო იმაში, წავიღოთ მაღლა დაგვჭირდება ძვლის წინ ხოლმე რომ არა უნდა დავწე ხოლმე. აქვს ისა მასაჟის რაღაცა, აი თუ რამე გტკივა და რაღაცა, ხო იცი, დენზე რო ხო, იცი რა მაქვს მე თემუდან გამოვიტერი პეპელა რო არის. ხო იცი, ხელზე რომ უნდა დაიკრა და დააწვე. ნერვული სისტემები. ხელზე რო უნდა დაიკრა და დააწვე. არ გინახია? არ გინდა ჩამოვიტან დავტესტოთ? აუ კი, წყალს რო დავლევ ეგ ანუ არ გინახია აი წყალზეც რო დგავენ და ხელზე რო იკეთებენ, წყალი რომ უნდა აიღო და დალიო და ის რო ნერვზე გირტყავს და რო გეკრუნჩხება ხელი. მიდი. აუ კი რა. იცი ეგ რომ ეცადა? არა, მაგრამ ნეტას არ ხვდები, მივხვდი. აუ მე ვიცი მე მგონი. მე და შენი ამომივარდება ეგ რო დაგაკრატ ხელი იქნიო იქნება. აუ წყალი ჩავაცხადე და დავტესტოთ. აბა აბა და მოკლედ, გაგემშვიდობებით ეხლა მეორე ვიდეოთი. შეფასება თქვენთვის მომინდია. არა, ძალიან კარგად არის გაკეთებული. ძალიან კმაყოფილი ვარ. ოღონდ ნინო, გეხვეწები. შავ საიმაში სათვალე უნდა იდოს და ჩამომიტანე რა. სად ატევს? იქ. ყავისფერი ის რო დევ, ვაზაში დევ. იცი რა ქენი? იცი რო გააკეთე? თქვენთან ოთახში შესასვლელი რო ყავისფერი უჯრებიანზე დევს ვაზა, იქა დევს სათვალე. ოღონდ იცი რომელი სათვალე? ისა ხო, ვეფხვიანში რო დევ ეგ არა, თუ რაღაც იანში. მე შავში. ხო. მანამდე იცი რა გააკეთე? ეხლა აი იმით იქ სერკესთან დადექი უკნი და რო კარგად დაინახო. ხო, თან წამადო. ხო არ დაიშვა. არა, არა, არა. და რა? და ისა რა ქვია, მე ეხლა მაგით რომ ვაკეთე, შენ უკნე და დაინახო, ისე. გოგო, დავინახავ ისე და ცოტა უბრალოდ სარკე. არა, ეხლა უნდა დაინახო, მოიტან დაგჭერ. ანუ როგორ? ეს მე არა, ეგრე დადექი და ეხლა ნახე სარკესთან დაინახავ. აუ, ქალო, კარგია. უბრალოდ ეს ესე მიყვარს ხოლმე მე. აუ. მაშინ ახლა ძალიან არის ისა და შეიძლება დაგიგრიხოს. უნდა დამიგრიხოს. აი ეგრე რო გაქვს. მაგრამ რა შეიძლება არა. აუ მაშინ ჩანთაში მედები. ხო იცი მე რომელსაც ავხმარო. წადი ეგ წაიღე და ჩანთაში მედება. რომელი ჩანთაზე? იქ რო ჩანთადევ, შავი, რასაც ხმარობ ხოლმე. ეს რისაა? გოგრა კაი რაღაცაა ესა. აბა, ეს ტყემალი ჩავსხი. ხო, მაგრამ სიყვარულია, ეს რისა არის, რა ვარ? ტყემალი ჩავსხი მაგაში. აგე კიდეა. აი ნახე, აი ან ანუ. აბა, მაგე. ხო. აგე. ე რა მაგარია? ძალიან მაგარი ჭურჭელია, რაღაცები რა შეიძლება დამჭიროს. აქ ანუ რამე მართლა გამოვდი, ეს აუ არა. აქ გახვიდე და ეს იმას ეს რამე არის? აქ იცი რა ქენა, რამე თავსახურისავით გავუკეთე რა, ეგ რაღაც. არ მინდა გოგო ეგ. და რამე ჩავასხი, აი. აი ესეთი რაღაც არის, რომ წავართო და ვიხმარო. ეს მომეწონა. აი ეს ცომისთვის ეს შეიძლება მართლა რომ გამომადგეს, კაი მყარია ხალხო. ეს აუ! რა დავკარგეო? პროსტი როგორ დაკარგა ხალხმა. დროზე უნდა გავთიშო ვიდეო. გოგო, ცალე ფოსტით რატომ? სად დავიწყო? აქ ეხლა ფოსტით ხო ამოვიდე. კატო, გამოართვ ჩემი სათვალე ერთი რა ხელს გვიჭირა. ხო, ისინი ივანე ისეთი გამოიხილა. მოვუტან რა შეგ მქონია. შიგნით გაძვრა? ხო. იოუ. ცხოვრება. გავწმინდე. ნინო, მე რამდენი ისა აკრე, სხვა შეგიხედიო. გიფსო. რატომ მერე? აი ეს. ეგ როგორ დაუშვი? მოდი სურათი გადავიღოთ. მოდი ნინო შენ აქედან. როგორ? მოდი. ჰა? აუ. სურათი გადავიღოთ. რანაირად ვიცინი ქალო? ცოტა წინ მოდი, აი კატოსავით მოდი წინ. მოიწიე. მოდი აბა წინ. თმები გადაიწიე რას გავხარ. აი ეს. უბრალოდ ვიდეოზეა, ფოტოზე არ არის რა. ეხლა ფოტოზე. ეს სურათს მოკლედ დაგემშვიდობებით ეხლა და სურათს დაგიტოვებთ ბოლოში. კაი. დასქრინე.